იშვიათი მელებს თავის მისანების წარმოდგენისათვის და მისანების ბოლო მონაწილე მოდინახე საჩხერე. Movida sacheren, chven vishek vacherebs, dres chven am darbashi, khumrobebs gachvenen, sacheris bichebi, namdvili gijebi, var chven dakhbirdebit, sul chven tar viknebit, khvelas motinakhe gesame pakta gachvenet misame batse moimeret sache vigundi, dres khvelas motinakhe gesame Cuestina si has sacheris na grabigundi, modi nache. Moge salme bit kal batonebo da batonebo. Body shit tu vinme gamomcha. ჩვენი გუნდი დილამის წინა შეიდგა. რაც ხა პატარა გოუგებრობას ქონა ადგილი. ნახევარ ფინალში ჩვენ გვჭირდებოდა ახალი თემები და ამისთვის სხვადასხვა ჟურნალ გაზეთებს მიუმართეთ. ახალგაზრდობა და ნარკომანია. რატომ არ ჭამს ლელა წურწუმია ხახს? მიხელ სა ჩინური მასაჟი. რაზვალის გასწორება. და ეს იყო სინათლე. რაზვალზე გაგვახსენდა მანქანა. მანქანაზე გზა. გზაზე ლამპიონები. ლამპიონებზე სინათლე. სინათლეზე სიკეთე. სიკეთეზე ბიძინა ივანიშვილი. Grigolici ci adura davvero applaudida dai care ci adura საჩხერლებო გისმენთ ჭიათურელო მეორე თამაშია თქვენ გუნდი ვთამაშობდა ყურადღება მაინც მომაქციეთ გენებიძე გადაჭერე შეიძლება ვერდე რა ბიჭებო დარბაში ქალები და ბავშვები ზიან? კი. მაგრამ გაგიმართლა. მომისმინე შენ ვიზუალით სოფობედიას ქმარს რო გავხარ? ეხლა შენ არ მო სენაზე არ შეაგინო ბიჭო. თვითონ დაიწყო. შეუნამუსო. შეკათახსირებულო. ეგ კაცი რო არა ყველაფერი თავზე დაგვიგრეოდა. ეგ რა შუაშია? არაფერი, უბრალოდ მიჩვეული ვარ. არა, არა, შენს რა რა არის, მომის, ეს არის იუმორი, საჩხერებს სადა გაქვთ იუმორი? კი არა, ჭიათურლებს. ჭიათურლებს არა. სადა გაქვთ ბიჭო ჭიათურლებს იუმორი, სადა გაქვთ? გამომიცხადე იეშკა. მოდი ვნახოთ არასწორ ადგილას ჩატარებული კონცერტი. ეს იყო იუმორი. იაშა ეს იყო. არ იყოს მო, გამომიმცხადე, მიდი. მოდი ვნახოთ ფილმ ტაქსის დროს გადაღებული ერთ-ერთი დუბლი, რომელიც ჩაიშალა. მოდი შევრიგდეთ. შევრიგდეთ რა? რა შევრიგდეთ? შევრიგდეთ. კაროჩი გავერათ, გუნდი მოდი ნახევ აგძელებთ. ერთ დროს ამ ხუმრობამ ჩელიაბინსკის შიდა ჩემპიონატი აალაპარაკა.
მოდი ვნახოთ მედოლე, რომელიც დაიღალა მთვრალი კაცის შეკვეთით. Რა გინდა კლუბში ბარიგას თხოვა და არ ქონდეს? მოდი ვნახოთ ძალიან მოწესრიგებული ბარიგა. ტაბლეტები გაქვს? თვალები ხარ ჩამიწით და Туалет и сайтари. Роდესაც თვითმფრინავ ჩამოვარდნა იმუქრება, გადასარჩენად უსარგებლო ნივთებს ყრიან ხოლმე. მოდი ვნახოთ გია სურამელაშვილი აღმოჩნდა ასეთ გაუგებრობაში. ბიჭო, რა, მიეწეთი. მოიცადეთ. არ გადამაგდო, ჩვილი მყავს. მომისმინე мама. ჩემით ნუ манипулиრებ ერთი რა და მოდი გასო მიაწექია. მოიცადეთ. არ გადამაგდო ცოდვა ღმერთი რა სიტყვის? არაფერსაც არ ვიტყვი. ებიჯო არ ვიტყვიო. არ ვიტყვი. მიდი გასო, მიდი. მოიცადეთ. მოიცადეთ. მე რამ ჩემს საყვარელ სიმღერას ვინ უმღერებს? ჩემს საყვარელ ხალხს. ნინიკო, ეხ ნინიკო, ამაოყოფილა ეს დრო, ნინიკო წარსულზე არ ფიქრო, ეშმაკმაც საგიღოს, მეც ვეღარ გაუძლე. დაბოლოს, ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი მისალმება გვინდა დავამთავროთ იმ სიმღერით, რომელსაც ხალხი უსმენს. ბიჭო, რას უსმენს? რას უსმენს ხალხი? რას უსმენს? ხალხი რას უსმენს? რას უსმენს? რას უსმენს? რას უსმენს ხალხი? რას უსმენს? რას უსმენს? აი, აი, უკაცრავად თქვენ, რას სიმღერას უსმენთ? მე ბერას სიმღერას უსმენ. კარგი, მაშინ გვიმღეროთ ბერას სიმღერა. რატო? კარგი, ბერას სიმღერა თუ არ გინდა, ვიმღეროთ მაშინ ბიაიჯის სიმღერა რამე. ბიაიჯი მკვლელი არის, მაგრამ თუფაკი მოკლას, კამის გამო მოიცილა. მაშინ თუფაკის სიმღერა რამე. რატო? მეტონიძე? ნატო. კარგი, მაშინ აი დამთავრებაში რომ მოგვეხმარო რა. კი ბატონო. ჩვენ ვართ საქართველო. თქვენ წინაშე იყო საჩხერის ნაკრები გუნდი. მოდი ნა